შპს განათლებაში მკითხველთა და კრიტიკოსთა კლუბი დაარსდა. პრეზენტაცია სკოლაში დღეს გაიმართა. კლუბი წიგნის მოყვარულებს აერთიანებს, რომლებიც ორ კვირაში ერთხელ პარასკევობით შეიკრიბებიან და ამა თუ იმ ქართველი თუ უცხოელი მწერლის ნაწარმოებების განხილვას მოაწყობენ. კითხვით გააქრე კითხვები. კლუბს საკუთარი სლოგანიც აქვს. მკითხველთა და კრიტიკოსთა კლუბს ფილოლოგი მაია მენაბდე ხელმძღვანელობს. მისი შექმნის იდეა 2014 წლის წიგნიერების წლად გამოცხადებასთან დაკავშირებით გაჩნდა. მასში ამჟამად სამი მოსწავლეა გაერთიანებული. კლუბს აქვს ბლოგი და ფორუმი, სადაც ახალგაზრდები თავიანთ ნააზრებს აქვეყნებენ. კლუბში გაწევრიანება ქალაქში მოქმედი ნებისმიერი კერძო თუ საჯარო სკოლის მერვედან მეთერთმეტე კლასამდე მოსწავლეს შეუძლია. მათ მკითხველთა და კრიტიკოსთა კლუბში გაერთიანებისათვის შპს განათლებას უნდა მიმართონ. კლუბი არის ბავშვებისთვის შექმნილი. აქ მონაწილეობას მიიღებენ მერვე კლასიდან მეთერთმეტე კლასის ჩათვლით მოსწავლეები. შეხვედრები იქნება ინტენსიური, ყოველ მეორე პარასკევს იქნება წიგნების განხილვები, ნაწარმოებებზე საუბარი, მწერლების შესახებ საუბარი, ხოლო ასევე ყოველ პარასკევს იქნება ფილმების ჩვენება. ეს იქნება ქართული და უცხოური ფილმები, რომლებსაც ასევე მოყვებათ განხილვა. ვფიქრობ, ძალიან კარგია ასეთი კლუბის გახსნა ჩვენს ქალაქში, რადგან სხვადასხვა სკოლის მოსწავლეები შევიკრიბებით, განვიხილავთ სხვადასხვა წიგნებს, ასევე ქართველი და უცხოელი ავტორების წიგნებს, ასევე ვუყურებთ სხვადასხვა ფილმებს და ერთმანეთს დავუმეგობრდებით.